ძელებს ტურს იტალიაში. ახლა ფლორენციაში ვართ. 1982 წელს ფლორენცია მსოფლიოს კულტურულ მემკვიდრეობად გამოცხადდა. სამწუხაროდ აქ მხოლოდ ერთი დღით ჩერდებით, მაგრამ ყველანაირად შევეცდები, რომ თქვენთან ერთად ვნახო ყველაფერი ის, რის გამოც ფლორენცია მეს წოდება მიიღო. Santa Maria del Fiore ფლორენციაში ყველაზე მაღალი ნაგებობაა. მისი მშენებლობა 1296 წელს დაიწყო და 1426 წელს დამთავრდა. ტაძრის მშენებლობა გოთიკურ სტილში გადაწყდა და მას არნოლფ დი კამბიო ხელმძღვანელობდა. გუმბათის დადგმა კი ფილიპო ბრუნელესკის გადაებარა. იმისთვის, რომ ბრუნელესკის უზარმაზერი ტაძრისთვის გუმბათი დაედგა, ახალი ტექნიკის მოძიება დასჭირდა. მან ნიმუშად რომის პანთეონის გუმბათი აიღო და მისი ანალოგიით ძველი რომაული სამშენებლო მეთოდები გამოიყენა, რომელიც მალე მთელ დასავლეთ ევროპაში გავრცელდა. ეს თარიღი ხელოვნების ისტორიაში ახალი ეპოქის აღორძინების, ანუ რენესანსის დაბადების დღეთ მიიჩნევა. ტაძარი თავისთავად იმდენად ხლამაზია, რომ აი რაღაც საოცარი ემოციის ქვეშ ვარ მარცხო, მაგრამ აქ რო დგახარ და თითოეულ დეტალს რო აკვირდები, თვითონ ტაძარი უფრო ლამაზი და უფრო რაღაც არარეალური ხდება. ანუ რო დაფიქრდები იმაზე, როგორ ააშენეს ეს ტაძარი, ადამიანის ხელით გაკეთებულს ნამდვილად არკავს. ანუ როგორ წინას არ უნდა წავიდეს ტექნოლოგია, ესეთი ლამაზი ტაძარი მე არასდროს არ მინახავს და ძალიან დიდი ემოციის ქვეშ ვარ მარცხო. ეს ქალაქი ტურისტებით რო არის სავსე, მგონი თქვენც ყველა კადრიდან ძალიან კარგად ხედავთ, მაგრამ აქ გავარკვი, რომ მოსახლეობის 90% ვინც ქუჩაში დადის, ტურისტები არიან და ამ ტურისტების 99% ან იაპონიიდან, ან ჩინეთიდან არიან. რო არ იცოდე სად მოდიხარ, შეიძლება ეს ხალხი რო ნახა, მიხვდა რომ რომელიღაცა ჩინეთის პატარა გუბერნიაში ხარ მოხვედრილი, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ გააკეთეს. საოცრებაა მართლა. ახლა ქუჩებში გავიარეთ, საკმაოდ ვიწრო ქუჩებია, ნუ ისეთი არა როგორიც ვენეციაშია, მაგრამ ვიწრო ქუჩებია. ყველა დადის ველოსიპედით. ყველა ბოცთან არის უამრავი ველოსიპედი მიმაგრებული და მანქანა გარდგავს. ეს გენიალური ქანდაკება, რომელიც უფიცის წინ დგას, რეალურად არ არის ქანდაკება, იმიტომ რომ ის ადამიანია. ძალიან საინტერესო სამგაო ნიშანია. ახლა სინიორის მოედანზე ვართ. ეს მოედანი ფლორენციის ისტორიულ ცენტრშია და მას ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და ძალიან ლამაზი პუნქტია განთავსებული. საუკუნეების მანძილზე ამ მოედანზე არაფერი არ შეცვლილა, არც ერთი დეტალი და სწორედ აქ არის მიქელანჯელოს დავითის ასლი და ახლა წავალთ და ვნახავთ. მიქელანჯელომ დავითი 1501-1504 წლებში შექმნა. ქანდაკების სიმაღლე 5 მეტრი და 17 სანტიმეტრია. ის დაკვეთითაა შექმნილი და წარმოადგენს წინასწარმეტყველთა სერიის ერთ-ერთ ელემენტს, რომელიც ფლორენციის საკათედრო ტაძრის სახურავზე უნდა განთავსებულიყო. საბოლოოდ მისი განთავსება მოხდა მოედანზე, სინიორის სასახლესთან ახლოს, ანუ ზუსტად ამ ადგილას. თუმცა, როგორც უკვე გითხარით, ეს მიქელანჯელოს დავითის ასლია. ნამდვილი ქანდაკება ორიგინალი დგას სამხატვრო აკადემიაში.
ეს უფიცია. უფიცი ევროპული სახვითი ხელოვნების ყველაზე მნიშვნელოვანი მუზეუმია. მისი ისტორია 1559 წელს იწყება, როდესაც ფლორენციის მართველმა კოზიმო მედიჩიმ გადაწყვიტა ყველა ადმინისტრაციული სამსახურის ერთ შენობაში გაერთიანება. პროექტის რეალიზაციისთვის ჯორჯო ვაზარი მოიწვიეს. მან მუშაობა 1560 წელს დაიწყო, მაგრამ სამწუხაროდ ვაზარი 1574 წელს გარდაიცვალა. მისი საქმიანობა მისმა მოსწავლემ, ბერნარდო ბუონტალენტიმ დაასრულა. 1575 წელს შენობაში დაიწყო მუზეუმის ჩამოყალიბება. მისი საფუძველი მედიჩების საოჯახო კოლექცია გახდა. Музеумის კოლექცია იზრდებოდა მედიჩის დინასტიის დაცემის შემდეგაც. ახლა ის ინახავს ისეთ იტალიელ ხელოვანთა შედევრებს, როგორც ლეონარდო და ვინჩი, რაფაელი, ტიციანი, ჯორჯონე და სხვებია. ჩემი სახელობის გულსაკიდი მქონოდა და ახლა აღმოაჩინე რომ ორ წუთში კინისგან აკეთებს თავისი სამსახერებს და ფურცელზე დაუწერე და ახლა გამიკეთებს. 1 minute, okay? Okay. სასახლე რენესანსის სტილის სასახლეა. ის 1058 წლით თარიღდება და მისი მფლობელი თავდაპირველად ბანკირი ლუკა პიტი იყო. შემდეგ 1529 წელს სასახლე მედიჩებმა შეისყიდეს. მე-19 საუკუნეში ნაპოლეონ პირველმა ეს პალაცო საკუთარ განსაცავად გამოიყენა. ამის შემდეგ ის იტალიის მთავარი სამეფო სასახლე გახდა. მე-20 საუკუნეში მეფე ვიქტორ ემანუელ მესამემ პალაცო მთელი თავისი საკუთრებით სახალხო მფლობელობაში გადასცა. ამის შემდეგ პალაცოს კარები ფართო საზოგადოებისთვის გაიხსნა, როგორც ფლორენციის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამხატვრო გალერეა. პონტე ვეკიო შუა საუკუნეების დროინდელი ხიდია. გადმოცემის თანახმად თავიდან ის რომაელებმა ააგეს, შემდეგ ხანძრის დროს დაიწვა და 1345 წელს ხიდი ხელახლა ააშენეს. პონტე ვეკიოს ხიდის დიზაინი ტადეო გადის ეკუთვნის და ის სამი თაღისგან შედგება. ხიდი მთელი ისტორიის განმავლობაში ვაჭრებს ეკავათ. ამ დროისთვის ხიდზე ვაჭრობა გადასახადებისგან განთავისუფლებული იყო. 1593 წელს კოზიმო მედიჩიმ ხიდის პრესტიჟის სასამაღლებლად ყასბებს აქ ხორცით ვაჭრობა აუკრძალა. ამის შემდეგ ხიდი მთლიანად ოქროთი მოვაჭრეებმა დაიკავეს. ხიდზე ვაჭრებს დახლები ჰქონდათ გაშლილი. თუ რომელიმე ვაჭარი ვალს ვერ იხდიდა, სხვა მოვაჭრეები მას დახს უმტრევდნენ და ხიდზე ვაჭრობას უკრძალავდნენ. ლეგენდის თანახმად სწორედ აქედან მოდის სიტყვა ბანკროტი, რომელიც იტალიურად გატეხილ სკამს ნიშნავს. აქ სრულდება ჩვენი მოგზაურობა ფლორენციაში. მომავალ შეხვედრამდე.